Incidentebis prevenciisa da masse reagirebis mekhanizmebis komisiis parglebshi sagangebo shekhvedra sopel Zardiantkarshi gaimarta. Kartul da osur mkhareb shoris ganxilvis sagani sopelshi kartuli blok sagushagoebis gaxsna gaxta, romelta arsebobasats osuri mkhare ezinaamdegeba. Zardiantkarshi, romelis 2008 tslidan buferul zonad ituleba amdromde artserti kartuli blok sagushago ar funktsionirebda. Kartuli mkhareis ganmartebit blok sagushagoebis gaxsna kartul mosakhleobasgan tatslis daslil sopelshi ramdenime kvirashi mosakhleobis dabrunebas ukavshirdeba. Zardiantkarshi საგანგებო შეხვედრა დღის 12 საათისთვის დაიწყო. Შეხვედრა, რომელზეც მთავარი განსახილველი საკითხი სოფელში ქართული საგუშაგოების გახსნას ეხებოდა, 3 საათს გაგრძელდა. Ქართულმა პოლიციამ გადმოიტანა თავის პოსტზე ზარდიანტკარის ბოლოში, რაც საშუალებას მოიცავს, რომ უახლოეს მომავალში 100-მდე ჩვენი თანამოქალაქე დაუბრუნდება საცხოვრებლად. Მე 20 ეროვნების თანამემამულეები ისარგებლებენ ყველა იმ ფლებით, ყველა იმ პრივილეგიით, ყველა იმ დახმარებით, რითაც სარგებლობენ ქართველები. Ეგრეთ წოდებული სამხრეთ ოსეთის დე ფაქტო პრეზიდენტის ადმინისტრაციის წარმომადგენელი ხოხ გაგლოვითი ამბობს, რომ სოფელში ქართული საგუშაგოების დაყენების გამო რამდენიმე ოსურმა ოჯახმა ტერიტორია დატოვა. ქართულმა მხარემ საგუშაგო სამხრეთ ოსეთის საზღვრის სიახლოვეს 100 მეტრით გადმოსცია. საგანგებო შეხვედრაზე ზუსტად ეს საკითხი განვიხილეთ. ჩვენ აღნიშნეთ, რომ აღნიშნულ ფაქტს ადგილზე დაძაბულობა მოჰყვა. არაერთმა ოსურმა ოჯახმა ტერიტორია დატოვა, რაც ჩვენ შეშფოთებას იწვევს. Zardiantkarshi ქართული ბლოკსაგუშაგოების გამოჩენას სოფლის მცხოვრებლებიც აპროტესტებენ, რომელთა უმრავლესობა 20 ეროვნებისაა. მათი თქმით, ქართველი პოლიციელები სოფელში ყოველგვარი გაფრთხილების გარეშე გამოჩნდნენ. Პრობლემა რაც უნდა იყოს ეს ჩვენ ვართავე, როცა ერთად კარგად ვიყავით, რაც უნდა იყოს ეს. ეს არ უნდა იყოს. იქნება ყოველქვე ძმაკაცი იყავ, მეზობელი იყავ, მეგობარი იყავ, ბიძაშვილი იყავ, როგორ წავიდე მე ამას რო ხედა, მე არ მოწყობს. ცოტა სოციალო ყოფილი იყო. Sasa e cu icratom arari, hitana, sasa e hitana cu gamoieret. E icratom arari, ca bamșe mi ieșini, a tager de gauzani, ce bamșe mi sta sule. Conflictologii Paata Zakareishvili picrops rom kartuli bloksagushagoe bizgantav sebas, șasad lua administrațiul sa zvoltan gomareu bizdadza buamohues. Raga mandamai se hla mohta am saguşagoz gadatana. Mașin de gaz galit smartule bito. Cavtcotile contacte bi. Mi argam urut xaru sa catos xamsule ba sa hatcop sa cat gatcda. Urte trobe bi contacte bi. Ose mat cuanu ke uari. Erginatis shekhodrebze. Da amit smartule bit mois post region regione psi urte trobe bi. Zardiantkarshi ამჟამად როგორც ქართული, ისე რუსული საგუშაგოები დგას. 2008 წლის აგვისტოს ომის შემდეგ ახალმა საზღვარმა ამ სოფელზე გაიარა. ქართველი პოლიციელების ზარდიანტკარში გამოჩენის თემა მომდევნო 4 მხრივ შეხვედრაზეც განიხილება.